დაშურება არ შეიძლება რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა მკითხო ხატია მეც ძალიან კარგად ვიცი ძალიან კარგად ვიცი მაყურებლები რომელიც უყურებენ ტელევიზიას ბოლო სამი თვეა შენ აღარ ჩახარ არც ერთ ტელეარხზე რა შეიძლება ეს პროტესტია კი სამი თვის წინ დაახლოებით მე ასე ვთქვათ მეცინება ამაზე მაგრამ ეს სასაცილო არ არის მე მგონი რომ უფრო სატირებია ანუ სამი თვის წინ მე დავსაჯე ჩემი ტელევიზორი ანუ უთხეში ზურგით დავაყენე როგორც საბჭოთა დროის მასწავლებლები ბავშვებს ჯიბნენ ხოლმე ხო უთხეში დააყენე სიცრუის გამო ანუ მე ვფიქრობ რომ საქართველოში ინფორმაცია კი არ ვრცელდება ინფორმაცია არამედ პირიქით ინფორმაციის დეზინფორმაცია ვრცელდება მუდმივად რომელიც ებრძვის რეალურ ინფორმაციას ანუ ინფორმაციის ჩახშობა ხდება მე კიდე მინდა რომ რეალურად საქართველოს შეექმნას ინფორმაციული ინოვაციური საზოგადოება ამიტომ ტელევიზორს ავაკარი დიდი ქაღალდი დავსკუჩე და დავაწერე დაჯილია სიცრუის გამო ეს დევს ინტერნეტშიც და თინეიჯერებმა გააკეთეს ამაზე დოკუმენტური ფილმი სხვათა შორის მოვიდნენ ჩემთან და ტინჯივი მე მგონი ტინჯივი ხო და ეცით რა არის ეს არ არის ეს ზოგმა აღიქვა როგორც ხელისუფლების საწინააღმდეგო პროტესტი არა ხალხო ეცით რა არის პრობლემა მარტო მიშაში არ არის რა აი ეს ვაღიაროთ ჩვენ პრობლემა ჩვენშია ხალხო ჩვენა ვართ ერი რომელსაც მაგალითად ესა რაქია ნაგავი სიგარეტს ეწევიან ქუჩაში მაპატიეთა სექსუალურად გაისვრიან ხოლმე გოგონებიც და ბიჭებიც ასე და ნაგვის ყუთამდე არ მიაქვთ ეს იმ დროს როდესაც უკვე მოდი თქვა სიმართლე ყოველ 15 მეტრში ნაგვის ყუთი დადო ამ ქალაქის მერმა ეს ხოლმე დავაფასოთ არა ჩვენ არ აღგობს იმის კულტურა რომ მივიტანოთ და ნაგავი ნაგვის ყუთში ჩავაგდოთ მშობელი უხსნის მაგალითად შვილს ნაპინს ურჩევს ნაპინს და ქალაქს საზოგადოებრივი ტრანსპორტიდან ეგრო ფანჯრიდან გარეთ აგდებს გესმით რა ხდება ანუ ჩვენში არ არის მე კიდევ ტელევიზიით ხდება რა იცი ფსიქოლოგიური მასშტაბური ტერორი, რასაც მე ვერ ვიტან, გონება მაქვს ძალიან ისეთი რა, პროტესტული განწყობებია სულ ჩემი გონება არის ძალიან დიდი ცენზორი. სულ ეწინააღმდეგება ესეთ რაღაცა სიგნალებს, რომელიც არის ტერორი. ტერორი, ანუ მარტო ხელისუფლება, აი მაგათ ომის იმიტაცია იყო, ხო? ეს საშინელებაა, რაც მოხდა, არ უნდა მომხდარიყო. ომის იმიტაცია იმედზე, ხო, ქრონიკაში. მაგრამ ეს იყო მასშტაბური ფსიქოლოგიური ტერორი. ტერორი შეიძლება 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 ხო ტერორი მარტო ეს არ არის ტერორი არის ის როდესაც სიცრუის ტირაჟირებას აკეთებ და მხოლოდ ხელისუფლება არ აკეთებს სიცრუის ტირაჟირებას აკეთებენ საზოგადო მოღვაწეები რომლებიც ჩემი აზრით არიან ფსევდო საზოგადო მოღვაწეები ფსევდო ელიტა ასე ვთქვათ აკეთებს ამას ოპოზიციაც სიცრუის პროპაგანდირებას ოპოზიციაც და აკეთებენ ამას სტუდენტებიც და რატომ სტუდენტები იგივე ახალგაზრდული მოძრაობების პრობლემაც არის ეს მე ვიტყვი სიმართლეს და არაფერ სიმართლის გარდა იმიტომ რომ ხელში ამომივიდა ეს ყველაფერი იმიტომ რომ ქართული საზოგადოების და ხალხის წინააღმდეგ გავაკეთე ეს პროტესტი და არა ხელისუფლების წინააღმდეგ მხოლოდ იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ არ არის ხელისუფლებაში მარტო პრობლემა პრობლემა თვითონ ჩვენგანშია ჩვენ შევიცვალოთ შევიცვალოთ ჩვენ ცვლილებები ჩვენში მოახდინოთ გარდათ ეხლა ჩვენში მოახდინოთ რევოლუცია ჯერ ჩვენში მოახდინოთ თუ მინდა რომ რეალურად გაკეთდეს ქვეყანაში რევოლუცია ევოლუციური გზით რომ წავიდეს თანამიმდევრულად და დინამიურად ეს ქვეყანა და ეს საზოგადოება რომ გაჯანსაღდეს ამისათვის საჭიროა ჩვენ შევიცვალოთ ჩვენ შეცვლა არ გვინდა სტუდენტების პრობლემები იგივე ახალგაზრდული მოძრაობების პრობლემები სტუდენტურ ორგანიზაციებს რეალურად არ აქვს დაფინანსება და ეს არის ძალიან ცუდი ხელისუფლებისთვისაც მინდა ვთქვა რეალურად სტუდენტური თვითმმართველობები ემსახურებიან ხელისუფლებას და ადმინისტრაციის დაკვეთებს ელოდებიან ზემოდან ზარებს ზემოდან შეკვეთებს და მერე რეაგირებენ ანუ აი ჩვენი ახალგაზრდობის საკითხი ახალგაზრდობა რეაგირებს საიდან ერთი მხარე სტუდენტური თვითმმართველობები ხელისუფლებიდან წამოსული დაკვეთებით ადმინისტრაციიდან წამოსული დაკვეთებით რეაგირებას ახდენს მანამ არის მკვდარი მეორე მხარე თქვათ ახალგაზრდული მოძრაობები მოდი თქვათ სიმართლე ახალგაზრდული მოძრაობები რომლებიც ოპოზიციურ განწყობებს გამოხატავენ ზოგადად ვლაპარაკობ კონკრეტულს მე არ შევეხები არ მაინტერესებს იმიტომ პრობლემა არ აქვს ყველგან ყველაფერში ახალგაზრდული მოძრაობებიც ნაწილობრივ მიბმულები არიან რაღაცა დოზით ოპოზიციასთან ხო
ფაქტიურად გამოდის, რომ არც ერთი ტელევიზიის საშუალებით არ ხდება სიმართლის ტირაჟირება, რაც ჩვენ ესე გვაკლია. იმიტომ რომ ის ახალგაზრდული მოძრაობაც ითვალისწინებს იმ პარტიის ინტერესს, იმ პარტიის კონიუნქტურას. ამიტომ ვამბობ, რომ უნდა არსებობდეს დამოუკიდებელი სტუდენტური ახალგაზრდული ერთ-ერთი ток-შოუ, სადაც თავისუფალი სტუდენტები გამოვლენ და თავისუფალ ხედვას დააფიქსირებენ. ეს აუცილებელია ჩვენი ქვეყნის გაჯანსაღებისთვის, ყოველ ჩვენგანის კეთილდღეობისკენ, კეთილდღეობისთვის. ეს აუცილებელია. აუცილებელი თუ შენ გინდა როგორც სტუდენტს რომ აზრი გამოთქვა, მაშინ რომელიმე პარტიასთან რაღაცა ესეთი კოლაბორატორული დამოკიდებულებაში უნდა იყო. მაშინ გათქმევენ ორ სიმართლეს და მიგიწოვენ. თუ არა და მთელი შენი პრობლემები შენ მარტო უნდა იჯდეს სახლში. ანუ არავინ არ მოგაქცევს ყურადღებას, როგორც სტუდენტს, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეს, ერთ სიტყვას არ გათქმევენ არსად არასოდეს. დამოუკიდებელ ორგანიზაციას არ გათქმევენ ერთ სიტყვას. ეს როდემდე უნდა გაგრძელდეს? მე მომბეზე და პირადად ეს ყველაფერი და ეს არის ჩემი ბოლო გამოსვლა ქართულ ეთერში. მე წინაპირას ვარ უთხარი თქვენს ერთ-ერთ ჟურნალისტს თავისუფალი სიტყვის შესახებ მესაუბრა. იცით რა არის? მე დავტოვებ საქართველოს აუცილებლად, თუნდაც იმიტომ რომ აქ არ არსებობს თავისუფლების ცხურვილი. ზურგი შეაქციეს თავისუფლებას მკაცრად. ეს არის საქართველო, რომელიც მუდმივად იყო ქრისტიანული სამყაროს ნაწილი. ეს არის საქართველო, რომელიც მუდმივად იბრძოდა თავისუფლებისთვის და ეს არის ქართველი ხალხი, რომელმაც დღემდე ვერ გაიაზრა ვერც ქრისტიანობა და ვერც თავისუფლების იდეა და მკაცრად შეაქციეს ზურგი. მე მომბეზრდა ამ სიცრუეში ცხოვრება. მე მომბეზრდა ამ გაზეპირებულ ზეიდეებით სავსე ქვეყანაში ცხოვრება, მუდმივი ზეიდეები. რას უნდა ემსახუროთ ხალხო? ოპოზიციური აქციები, რომლებსაც მე 4 წელი დავდიოდა უერთდებოდი. სულ მაგიზიანებდა ყურებში თითებს ვიმჭობდი ხოლმე, როდესაც ლიდერები გამოდიოდნენ. დაეხსნენ ეს ზეიდებს და ანებონ თავი. ხშირად ამბობდნენ ხოლმე, ღირსება წარმეულები ვართ, გამოდით ღირსება დავუბრუნოთ. მე მეკითხები ოპოზიციას, კაცო, ვინც აგარდა ღირსება მიშა სააკაშვილი მა? მიხეილ სააკაშვილი მა მაპატიოს. როგორ წაგარდა ერთმა ადამიანმა ღირსება, როდესაც შაჰბას პირველმა ვერ წაართვა ქეთევან დედოფალს ღირსება. როდესაც დედოფალი ასე აწამეს, როდესაც ამბროსი ხელაიას ბოლშევიკებმა ვერ წაართვეს ღირსება და ვახტანგ კოტეტიშვილს, ვახუშტი კოტეტიშვილს, ჩემი მეგობრის მამას ბოლშევიკებმა ვერ წაართვეს ღირსება. დაიჭოქე, არ დაიჭოქე და მუხლის შაშკები დაუცხრიდეს და ისე დააგდეს. ღირსეული არ იყო ვახტანგ კოტეტიშვილი? ან ამბროსი ხელაია ღირსეული არ იყო? თუ ილია ჭავჭავაძე არ იყო ღირსეული? ვინც ამარტო ღირსება, მე ღირსეული გავდიოდ და თავისუფლებისთვის მიბრძოდი. ესე იგი და დღემდე მეუბნება რომ ღირსება წამართვეს. ღირსება არ წამართვეს. არა, ღირსეულები იბრძვიან ღირსები სამართლიანობისთვის და თავისუფლებისთვის. თავისუფალი ადამიანები იბრძვიან თავისუფლებისთვის. სმენელია პირდაპირ ეთერში ხატია. ძალიან დიდი მადლობა ეს უცხოელობისთვის. ყველა რატომღაც ყველა თავისუფლად მოაზროვნე ადამიანი მასონი ჰგონიათ. ეხლა ამ ბატონმა რაღაცა ვერ მომესმა კარგად. მე მგონი იმასაც დამადანაშაულა რომ ხელისუფლების რაღაც პოლიტიკის იმას ვაკეთებ აქ რა ქვია გამართლებას. რაღაცა ეს სიტუაცია ხალხია და ხალხში არის პრობლემა. მე მეტი არაფერი არ მეთქვია. ხალხში არის პრობლემა. ხალხი რატომ ირჩევა? ხალხის არჩევანი და ნება საბოლოო ჯამში ის რაც ხდება ამ ქვეყანაში.